ლამაზიც უნდა იყო, ჭკვიანიც უნდა იყო, კარგიც უნდა იყო, ყველაფერი უნდა იყო. ქალებს არ გვაქვს უფლება რომ მოვეშვათ. შენ ცხოვრებაში იყო ერთი დიდი პეპლის ეფექტი. მათ მივხვდი რომ ხო, შენ ანუ აი არავის არ აინტერესებს ვინ ხარ. ბნეულ მხარეზე ვისაუბროთ, რომელზეც ხშირად არ საუბრობენ ხოლმე. დასიებული თვალები რაღაც მუქი მაკიაჟით დავმალე, წავედი. შენი სხეული თითქოს ხდება რაღაც პროექტი, შენ რას გრძნობდი შინაგანად? აი, ვერასდროს ვერ აღვიქვამდი ჩემ თავს როგორც ლამაზს. შორიდან ეს ყველაფერი ძალიან ჰარმონიულია. რაც სოციალურ ქსელში ხდება, ის არის არაბუნებრივი. სახლში რო შემოიხედო ზოგჯერ. აი მართლა ვერ დაიჭერე. ამის ძალიან მომრავლდა დისმორფოფობიის პრობლემა. ხო, გაგრეხილი აქვს ფეხებიო და აი ისე ჩამრჩა, რომ ძალიან ბევრი წელი მოკლე არ ჩამირთვა. ხედავდი, რომ ცრემლები გადგებოდი. იცი რატო წამომივიდა ცრემლები, გული ამიჩუყდა. რამდენიმე დღის წინ მე ძალიან რთული პერიოდი მქონდა. მომკლავს რომ ამბობ, მაგრამ არა უშავს.